Ребенка. Салют. Математикосы вору. Киношники, киаро вору. Марта математикосы вору. Да, вичи, ро, раса, чувак, это. Да, если кино арисы, сарок. Не уреди, а... Не уреди... Профессия? Карту. მის დასახასიათებლად ზედმეტი ეპითეტები საჭირო არაა. ოთარ იოსელიანის შემოქმედების მოყვარულები რეჟისორს ისედაც კარგად იცნობენ. ნამდვილი კინო არ არის საჭიროება. კინო არის ის არის ცირკივით რა. თუ ცირკი არ არის, ზედი არავინ არ მედის სანახავად. Და თუ კინო ადის სტუმარ მასპინძლის დონეზე, მაგის მნახველი არ არის არავინ. Უნდა მიხვიდეთ იმას რამდე, რომ მიუხედავად წარსულის, აწმოსი, საშინელ მომავლის, ყველაზე ძვირფასი ამ ქვეყანაზე არის ძმაკაცი. კინომის ცხოვრებაში კონსერვატორიის დამთავრებისა და მათემატიკის ფაკულტეტზე სწავლის შემდეგ მოვიდა. ჯერ კიდევ სწავლისას გადაიღო მოკლემეტრაჟიანი ფილმი „აკვარელი“. პირველივე ნამუშევარი ცენზურის შეშფოთების მიზეზი გახდა. Это не твоя рубашка. Как не моя? Это рубашка профессора Хинчина. Так жалес. Айе, ისე გამიკვირდა რომ რა ის იყო ეგეთ ხუმრობა რატომ აგზავდეს? თორმე არ არის. არ არის საჭირო. თბილისში იზრდებოდა. ბავშვობაზე საუბრისას მეზობლები, ეზო და მეგობრები ახსენდება. ეს ურთიერთობები მთელი ცხოვრება მიჰყვება. აბუა, ბებია, ყველა, ესე იგი რაღაცნაირად, ნუ ივლიდან, მაგრამ მთავარი იყო მეზობლები. წესიერი ხალხი. ჩემი მამა იყო გადასახლებული ცემბირში. ამა ჩემი იყო რაღაც დიდი რანგის ოფიცერი იყო რა. მაგრამ ეტყობა კარგად ექსეულა თავის ჯარისკაცებს. რომ წაიყვანეს დასახლებიდან, მაგის სავდაცმა ეგრევე კრა კისერში ხელი და გადმოაგდო სატვირთო მანქანიდან. Мы разговаривали, наверное, перья схила хия тавши шубли. Завидала, завидала, как раз. Ром добром, да. Жауга дуре баши чамоведи, вина харта твила. Именно ром ахром чамоведа, хвела вигавит укве, вигавит хвела монеби. А, еще не ариквен монеби. მთავარი ის არის, რომ დროზე მოასწრო და არტყა იქ, სადაც ჭირდები. მე დანარჩენი, დანარჩენი ცხოვრება როგორც გინდა. საბჭოთა ცენზურისთვის მისი ნამუშევრები მიუღებელი აღმოჩნდა. თავად რეჟისორს ამან სტიმული არ დაუკარგა. აგრძელებდა გადაღებას ისე, როგორც თავად თვლიდა საჭიროდ. მისი ნაჩვენები რეალობა კი ზოგად საბჭოთა იდეოლოგიაში არ ჯდებოდა. ოთარ იოსელიანის ფილმები იკრძალებოდა. პირველი იყო აპრილი. შემდეგ რეჟისორმა დროებითი პაუზა აიღო. მუშაობდა სხვადასხვა ადგილას, მეთევზეთა გემზე და რუსთავში მეტალურგიულ ქარხანაში. ეს გამოცდილება ფირზეც გადაიტანა დოკუმენტური ფილმი „თუჯი“ გადაიღო. შემდეგ მხატვრულ კინოს დაუბრუნდა, თუმცა მომდევნო ფილმსაც იგივე ბედი ეწია. ჩემი პირველი ფილმი რომ აგრძელოს აპრილი. ჩემი დაბრუნებული იყო გადასახლებიდან. რახან აგრძელესო, ესე იგი რაღაცას ნიშნავს. მე მეორე ფილმი აგრძელეს გიორგობის. მე მესამე ფილმი აგრძელეს იყო შაშემგალობელი. მე აგრძელეს პასტორალი. ცოცხალია ჯერჯერობით. ეგრე გააგრძელე მეტრო. Во
მაშინდელი ხელისუფლება გიორგობის თემად შეაშფოთა. გადაწყვიტეს ფილმი ეკრანებიდან მოეხსნათ. რეჟისორის სამაგალითო დასჯასაც ითხოვდნენ. უწოდეს ანტისაბჭოთა და ანტიქართული ფილმი. მეცხრე ბუჩი ჟელატინი ჩაასხეს და უკითხავ. ჩემი აქ არ ყოფნით ისარგებლეს. კეთილი. ყველია ბატონო არ დაუძებ. შეხედეთ რა ანგელოზად მოაქვს თავი. გიორგობის თვე აუზოლეს, იმიტომ რომ ეგეთი ფილმები ეტყობა იმ დროს არ არსებობდა რა. და შეორნოძე მეუბნება რომ ისაო რა გადაიღეო ფილმიო დადებით გმირზეო რამე. მეუთხარი, აი ახლა მე მეთხარით რომ უბრალოდ ეს საწოდავი ბიჭი რომელიც იბძვის იმისთვის რომ ღვინო იყოს წესიერად გაკეთებული ამ პრობლემაზე აგზავნეთ. და თქვენ თუ გინდათ მართლა დადებითი გმირი, ესე იგი ეს მთელი ჩათვახობა რაც ჩვენ გარშემო არის, უნდა ვაჩვენო. და ამის წინააღმდეგ უნდა იყოს ერთი გმირი. წარმოგიდგენიათ, რას ვაჩვენებ გარშემო ჯერ. და არა. ხო, გავიგე. აღარ გადაიღო. Ама мы утхали же, царь Сафронович. იფიქრეს, რომ რეჟისორის უცხოეთში გაშვება კარგი გამოსავალი იქნებოდა. საცხოვრებლად საფრანგეთში წავიდა, ფილმებზე მუშაობა იქ დაიწყო. მას შემდეგ პარიზში დარჩა და ახლაც იქ ცხოვრობს. ყოველთვის წინასწარ, დეტალურად ხატავს და იაზრებს ყველა კადრს. ამბობს, რომ გადასაღებ მოედანზე ფიქრის ფუფუნება რეჟისორებს ჩვენს დროში არ აქვთ. ჩავედი საფრანგეთში, გადავიდე თვალის ფავორიტები. ჩემ დაბრუნდი, მაგას რომელი გადაგაღებიებდა აქ. პროფესიის სწავლა ადვილია, მთავარია ვინ ხარ, ფორტეპიანოზე თუ უკრავ, ფერწერა თუ გიყვარს, წიგნი თუ წაგიკითხავს. ასე მიმართა მის მოსასმენად ბათუმში მასტერკლასზე შეკრებილ საზოგადოებას. კინოს გააჩნია გრამატიკა, სინტაქსისი, წყობა. და კიდე ძალიან მთავარი ამბავია, ისეთ ძველი სიტყვაა ეგეთი, დეპეშა. რაზე მეტყველებ და როგორ? მისთვის ხელოვნებაში მთავარი გულწრფელობაა, ამიტომ არ ესმის, რატომ მიდიან რეჟისორები პოლიტიკაში. პოლიტიკაში ტყუილი არის აუცილებელი პირობა. ჩვენ ხელობაში ეგეთი რამე არ არის მისასალმებელი. კრიტიკულად აფასებს მთავრობას, აზრის გამოთქმას არც ერთ საკითხზე ერიდება, არ მოსწონს წინა და არც ახლანდელი ხელისუფლება. ეს გამოსახურდიას მე ხო მთავრობა და მთავრობა არის რა. მთავრობა არა ყავს ჩვენ. ჩვენ ყავს 1 მილიარდერი, წარმოიდგინე პროვინციალი მილიარდერი, რომელსაც იდეები აწუხებს რა. კაი რა. თვარის ფავორიტების შემდეგ საფრანგეთში მუშაობს. მის ფრანგულ ფილმებში ყოველთვის იგრძნობა ქართული კავშირები. აფრიკულ ტოვზე გადაღებულ ფილმშიც ქართული წარწერა ჩანს. საქვეყნოდ აღიარებული ქართველი რეჟისორის ფილმი შანდრაბა მის ბიოგრაფიას გავს, თუმცა თავად უარყოფს, რომ ეს ავტობიოგრაფიული ფილმია. არის ბერლინის, კანის, ვენეციის ფესტივალის სხვადასხვა პრიზის ლაურეატი. 2006 წელს კი საფრანგეთის საპატიო ლეგიონის ორდენის კავალერის წოდება მიანიჭეს. ილნავევა ეგეთი ფილმი იყო გადაღებული ფერენის მიერ. ტონინო გუერა მირეკავს, რომ არავინ არ უყურებს რომში ამ ფილმს და ყველა იფურთხებო. წადი ნახეო ჯერ ერთი. წავედი და დაურეკე ამ ფილმის შემქმნელს და აი მე რა ბედნიერება განვიცადე მე. მე ვთქვი ნახავ დრო მოვა და გაიგებენ. თორმე დრო ჭირდება ფილმს. გავიდა დრო და ეს ფილმი გახდა შედევრი. ფელინის პირველად იტალიაში შეხვდა. ერთმანეთს ადვილად გაუგეს და დამეგობრდნენ. ჩემი მაღაზია იყო. დავიდეთ, ორი ჯამოთ. ისე წესიერად მოიქცა, ნორმალურად რა. აი როგორც ვერელი კაცი რა. კაცური კაცი იყო რა, ნამდვილად რა. საკუთარ ფილმებში ხშირად ჩნდება, როგორც კამეო ავტოგრაფს ტოვებს. დამოსაფლავებენ საქართველოში.